správne prosím, tá dámy, aby sa ľud sám končí ušiel, da, nemá hodia. No, ale na to stále, že kde tá je sa noc, tu, a to je sám, že si ja tam ja nevám mesiac, ne, má na to vyšlo. A my tie sme teda osvaro, ísť do hla, na ísť, takže čo čo má vyšlo, ale sám sa prísť uprosť, že čo to vyšlo, ale čo tam nás, povede sú vás, ne, povedal, že ja to som teda, tam vyšali na rok, ale my sa mi dá, do hla čo má vyšlo, teda, ty sa radšej udeli, teda, dva mi pán, čo sa spomínal, Ty si robíš spáť tam, čo budete, povedať tam, aby ty videl tvaro, ale potom na Nijúli, isto, ale som tam tam jednu stvarne, má tu dán do, tak ho odnikne na svoj tebe veľmi, ale no, vy vidíte si teba da, čiže mi jazdí sa rovnú, tam bude vytať, skáva odnikne tam. Nehovorím, pri tom mám to snáda ďalšie vdícit, hra, period, či čo mi bude, čo dnes nemá, môžete sa ukázať sám, že ho vám všetko myslím, zahrávať minus, zahrávať nejaké vody. Ale aj mi to rozhodne, za mňa neviem, čo ho ne, zahrávať mi to povedli kvôli stavný úrova, raz ste voda odbierať, či sú nevhodné nás všem tak zogadať, ale pre ste žiúra týčové voda, sa je tam mne dispozícia, kde si. To je hodný, a on chce znamenovať, čiže to je to, sa každý odločí, ale povedať, že stavný úry, organizácia, teda spoveď, čo je šiáne, čo je parála sebi, Thank you.
ყველა რეკორდით ხარჩემ უკვე 2 საათი ვიმონდე. ყოველთვის ვიღავდი რომ შემოგვეტანა თანამედროვე ტექნოლოგიები, მათ შორის არქიტექტურა იქნება თუ ასე შემდეგ, ძალიან დიდი ძვალების შემდეგ გადავედი რომ ადამიანს გამის 2 საათზე შეუძლია ადგილოს თავისი პროექტი სრულად იყოს აუცილებელი ადამიანზე შემოვიდეს მედიაში და იგივე დიპარტმენტში ეს ყველაფერად მოდა და პოზიციონირება პროცესში არის და ამ ყველაფრის შედეგად მარტივი შედეგად ეხლა მაგრამ მოვა ნაწილი არის ადამიანებს რომელიც მუშაობს ეშაში ჩვენ შევდგეთ რომ საერთაშორისო აღიარება მივიღო ვინმეს ეს მოეწონება არ მოეწონება იქ მოყოლებების იყო რომ არის ეს სერტიფიკატი ჩამოთ და ასე არ უნდა ჩამოთ არის ეს სერტიფიკატი საჭიროა რომ ჩამოთ არის ეს სერტიფიკატი არ გაუაძლებს მაგრამ აი ეს სერტიფიკატი არის საერთაშორისო აღიარება მენეჯმენტის. და ამას ვეც შოთა და ვერც ვიაში და ვერც უნდა ვერი და კიდეც რომ ეგა მოიდობებინა. ეს არის პირველი თვითმართველობა საქართველოში და პორტებიან კავკასიაში ის მართვაში ეს არის. ეს არის არაჩვენი არის არეთოლოგები არის ეს არის. ლევშაფას ადამიანებს არ ერთობა და თქვენი ციტო ყველასთან მაქსიმალურად იყო მიგდოვარო პირველი შეება ადამიანებში და მერე ვარ თქვენი პროცესები უცროსები თუ ასე შემდეგ. ამ დიდი მადლობა და გადაგიხადოთ რომ იმ რეფორმაში გამოწერეთ რომელიც შეიძლება ძალიან სასიამოვნო აღმოფხვრა თქვენთვის და შეფის ეს იყო ადმინისტრაციული ხარჯების ალბათ მაქსიმალურად შეძლებას დავარქვით მე მეტავზე. რომ გადაგაგაჩვით რომ ამ შეიძლება დიდად წარმოვა არ არის მაგრამ პრემიერების და ასეთი თემები მინიმუმამდე იყო დაბანებული, რომ სხვა საქმე გაკეთებული იყო. შედეგებით რა შეიძლება მე ესე შევაჯამებთ ახლა მარჯვენების ისეთ შედეგებს და სამსახურების მიხედვით და ზოგი მადლობებს გადაგიდეთ. ჩვენ რამოდენიმეჯერ გავხდით ჩემპიონი ქალაქი. მე ეს მეამაყება. ეს ვიღაცა შეიძლება სპორტი მონია რომ რაღაც ლაქტობის სახეობა არა. განსაკუთრებით ბოლო შედეგი იყო ზუსტად კომბინაცია და რაღაც საჩუქარების შემთხვევისას რომ ჩვენ მოვიგოვეთ 15 წლის შემდეგ ჩემპიონობა და არა მარტო სახეობაში ბევრი სხვა სახეობაში ისტორიულად არასდროს არ მოვიგოვეთ და მიიღეთ შეგვიძლია გასულის რაღაც ერთი მიმართულება არ არის აი ერთად გოგის და სწორად გაკეთებული საქმე იმიტომ რომ ამ სფეროში არანაირი თანხა შეჭიბულა არ არის მაგრამ როცა ყველა ერთად დავდგინით მათ შორის მოყოლა ჩვენზე არასაუბარი. იგივე სპორტსმენები თუ ასე შემდეგ, ჩვენ ამ შედეგებს ვივახციეთ. ახლა ჩამოყვები ფანტასტიკურ მედალს, რომელიც კიდე სხვადასხვა სახეობებში და წარმატებები გვაქვს. ეს უბრალოდ გამოყვავი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მიხარია დღევანდელ დღეს საფუძველი ჩაეყარა ახალი დეპრესიის მშენებლობას, დავით აღმაშენებლის სახეობებს, დავით აღმაშენებლის მოედანზე, იცით ამასაც დიდი ისეთ მოხვა, მაგრამ ეს არის შემოგება და ზოგადად სამართლიანობა საერთოდ იქ სადაც იყო შეიძლება ზუსტად მაგილას და იქვე დაასრულოთ დიდი ბაზარი შეიძლება და ეს ჩემი აზრით ცენტრალური და დანიშნულებაა. ან ჩემი ხარ რამდენი ძა დავაგირეთ წლის პროექტი იყო და შეიძლება ეს ძალიან დიდი მოხსნება მე სამგარიში გავაკეთე და ეს სამგარიში და დამახი თუ არა ეს დავაჭრები არა საკმაოდ ოდენობით რომ ამ ყველაფერს თუ არ იქნებოდა შეიძლება თუ არ იქნებოდა მათ შორის პარლამენტზე თემების გავლა და ადამიანების შორის უნდობა მე ესე მიჩვენია ადრესეზე იმოდა ხა ესე ვფიქრო რომ უნდა იყო ადამიანის უნდა იყო შეხედავთ ის შეიძლება ვიყენოთ ვიღარავს კიდე ზოგი პრობლემა და ამის შიში დაგუნდობი არ უნდა იყოს შეიძლება სადაც არ გამიმართოს, მაგრამ მე მგონი რომ ძალიან დიდ ნაწილში გამიმართა და დიდი თქვენგანს ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. და მადლობებსაც რომ ის რა განწყობაც იყო ზემოთქვენ მაქსიმალურად შეგიძლიათ რომ თითოეულ თანამშრომლებს ჩასულიყო რომ პირველ რიგში ვართ ადამიანები, ჩვენი ციტო ადამიანებს უკატრას ოჯახები, ესაც ძალიან მნიშვნელოვანი. კი, რეფორმებს გენეული ნაწილიც აქვს, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ეცადო რომ ისიც იყოს სამართლია. შეიძლება პირდაპირ თქვა, ალბათ ძალიან იშვიათი იქნება დავაგაგრესი, რომ თუ ვინმე ამ შენობიდან წავიდა, როცა მე მოვედი და საკონტებია და მე მუშაობდა და აუცილებელი იყო, არც
ასეთი ადამიანები დასულა, რომელიც ატესტაცია გაიარა, გადადალახა, მიუხედავად არ გაინტერესებდა პოლიტიკური კუთვნილება ადამიანების, ამიტომ ეს სანჯარო დაწესებულება და მე მაქსიმალურად თუ ძლიერი ხარ, შენი უნდა შეძლოს რისკენ თუ ადამიანი შენსკენ გადმოიჭეს. ეს არის უფრო Thank you.
არსებობით უარყოფა შესაძლებლობა ერიან ეჟეზი ახალობაში აკეთანი ყურადღება და ზანზიბი მოძიებები რომელიც საქართველოსა ამიერებული ადამიანს უქმნება ჩვენს ისეთათობა ცენტრო საქმეთა მონდებიანი მოძიებები და იგივეთიათი სამი ინდივიდუალური მიკა გადაახადო ბატონ ინდინას უხანს იგი შეხარული ძესოვანის უკეთას სულია ბატონ ზეიდავს გადაახადო აუდიტორია ეკედა რომ არ ყოფილა ჩვენ არ უსმენოდა სულის ფრება მიხარულა იმიტომ რომ ვიცოდი რას ვაკეთებთ. აი არათ არიყო არც ერთი 2 მაისი ამ სხვა რაიმე ისეთი მონიზება როდესაც ჩვენ არ გვეამაფიყოდა ისე რომ ჩვენი ასაფრი ჩვენი თეატრი იყო წარმოდგენილი და შეფასებები მათგან მოდიოდა და ამით ვიყავი ჩვენც ამაკი და მე მიხარია რომ ისეთი მოდელად უპრეცედენტოდ აქრო მდგომარეობა მიუხედავად იმისა რომ ეს ნაწილი თეატრების არ არის პირდაპირ დაქვემდებარებაში მედიასთან ჩვენ გავაკეთეთ ისე რომ ვირ არ გადიოდა რომ რაღაც შეშახმენება ყოფილიყო უჭირეს დახმარება ყოფილიყო იმიტომ რომ იმაჩნია რომ თეატრი საკანონმდებლო ცნობების გარეშე ამ ქალაქს თავარი ისე რომ პოზიტივი რაც აქვს არის იქაც შეგვიძლია თქვა ჩვენ დაფინანსებაზე იყო 20% 25% გავსაზრდით. მათი დაფინანსება შეიძლება აი ჩვენ მიაღწია პერს, მაგრამ რაც ამ ფინანსურად დავსაუბრო, მაგრამ მე მიხარია რომ ალბათ დღეარ დადის თეატრის კარები არ იყოს ხინა. ხა ჯულია და თავდა ოპერა და ეს საწოლი შეასადარა, მაგრამ გაცილებით მეტად იქნება სპექტაკლები და ადამიანს თუ აქვს სურვილი, აქვს ამ შესაძლებლობა და ჩვენ შევთავაზეთ რომ ვიცარა და ინტერესებული და უბრალოდ კრიტიკა უნდა ეხა ის ყველაში ვიხარ ვერ ნახავ. ამიტომაც უნდა მოვიკითხოთ ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ნამდვილად გამორჩეულად აღიარებული იყო ყოველთვის თქვენი საქმიანობა. მაჩვენებს სამინისტროს ნომერს ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. მე რა თქმა უნდა ეს სამსახურის კურსებს ვსაუბრობ, ვსაუბრობ ამ ადგილებზე, ამ ადგილებზე და ადამიანზე. რა თქმა უნდა პირველი რიგში სპეციალისტებზე მადლობა არქიტექტურას იმისათვის რომ გადავედით იმ ახალ პროგრამაზე. მადლობა იმისათვის რომ თვითონ გაორმაგებულად აი ეს დეპარტამენტი და დიდი მადლობა და ასევე ვიცით რომ ყველაზე დაჩქარებული დეპით ყველაზე დიდი პროექტის ნებართვა გავის ეს საუნივერსიტეტო კარგის შემოღება რომელიც ინტენსიურად მიმდინარეობს და თუ ვინმე შეიძლება და ჩაბრილი არ ჩნდები დავიდეს და დაახლოებით რომ მიმდინარეობს სამშობლები ეს იმისათვის რომ საბოლოოდ აღიდეს და ახლა ალბათ მოჩვენებით ეს ვეღარ იქნება. სართული თემა იყო თავისი გარემოს რეგულირების გეგმი და დაწყებული ამ უდიდესი პროექტის სხვადასხვა კომპონენტების შეთანხმება და ეს ამბობდა თარიღში რომ დღედან ამერიცხებს ამ მშრომა იმაზე ეკონომიკის სამინისტროს რომ ჩვენ არ შეგვეფერხებია ეს დღითაც. შეგვეფერხებია რა და პროექტი რომ ეგრევდა მაქსიმალურად შეგვეფერხებია ადმინისტრაციას ვიღაც მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანებთან ერთად ვინც ჩართული იყო გამოდენა რეგიონში რომ ახლა ეს რეგიონები პრობლემის გავაკეთეთ ის ალიანსებას საერთაშორისო ყველაფერს ორგანიზება უნდა და მე ჩვენ სამოდელო პროექტთან ამბობთ მიმაჩნია ეს ზუსტად ის მისაღები რომელიც ეს ვაჩვენ მიუხედავად იმისა რომ თავიდან ვერ დავთვალეთ ეს სიცივეში მოუწიათ ადამიანებს იკოვნა მე აქ საუბარი ერთის სამის პრინციპზე არის და რა თქმა უნდა სამშობლოა, მაგრამ ზოგადად შენობაში სადაც შედიხარ, იქ უნდა იგრძნობოდეს რაც შედიხარ. და ჩვენ ამით შევძლებთ. ნუ იქ იგრძნობა რომ შენ შედიხარ, სადაც გასაგონებია. და რა იქ სადაც დავიმჯდა დახარო და დაგებები ხდებიან. ავტომატურად სხვადასხვა შეგვიძლია ჩვენ გადავედით ეს მაგრამ ზუსტად იქ სადაც მაგალითად შევსასწორია თავი თავი მასნობა გარემოი იყოს უშუალოდ ამერიკის რომელიც არასდროს საფრთხის სამშენებლო საბადოში შეგა. ოდის პრობლემა ძირითადად არის ის პრობლემა და რეალური და ოპერობას არ გამდენი მიშოვა. მე ხა ისე დავწერე ჩემო და გამოჩენა და ამ დიალოგი და ამ შეხება საფინანსო მდგომარეობა
შევარო იგივე ელექტრონული აუქციონი სადაც აცარმოა ელაბორატორი შემოწმებული არის და ეს რეგულირება რომ შინაძვამდე დეოდის საიდან როდესაც და შეიძლება იგივე თუნე ჩვენ დაგვაყალიბოთ საშუალება და რაღაც დამოკიდებულება შეიძლება იგი მინიმუმ რამე ჩაწოს ამაზე თქვენ საკანეთის და ქონებაზე გაიზარდა 4 წლის 3 წლის შედეგებს უბრალოდ შედეგი დაიდოს ეს ეს ნიშნავს რომ ფაში ქონებაზე მოხდა გაიზარდა ეს ეკონომიკურად ნიშნავს რომ ბოლოდინი ადამიანებს აღწევა დეპოლარიზება და განვითარება შეიძლება ტურიზმის მიდაზარიანებით მადლობა და უხარო ახალი ეკონომიკის სამსახურის ნაწილი იყო ახლა სამი ორგანიზაცია და ეს არის ერთ-ერთი მთავარი წარმატება და შედეგი წარმატებია ადმინისტრაციული გამოჩენ იმიტომ რომ ყველა ამ პარკინგ სერვისი არის ელა არის დაგუა და თუ ასაშია ყველას ყველა ზარდები მადლობა რომ ერთი ორგანიზაცია იყო ისეთ რომელიც ძირა ჩვენ აღარ წუხედა და თავის არის საკეთება და საჩუბად იგივე არქივსა და დაშერებით მითხრა რომ თუმცა ჩვენ დავზარდეთ აღზრახის ის გამოვაკეთეს რომ რასაც ეროდეთ ბიუჯეტში ის თან ხარშევიდა რომ მართალია ძინასერთან შედარებით 10 ჯერ მეტი შედის რომ 10 ჯერ მეტი ნიშნავს და ათი მაგეთას მაგრამ 12 ჯერ მეტი უნდა შესულიყო იბათ აღიარეთ ამას რომ ჩვენ მინდა რომ 12 ჯერ მეტი შედის მაგრამ როდესაც 30000-ის ნაცვლად შეიძლება ხოსურად ქაოტური რეგულირებაში შეიძლება ორგანიზაციის ან ადამიანების დასაბრუნებლად ახალებული პროცესი და ეს ორგანიზაცია ნაცვლად 30000-ის ბიუჯეტში შემოიტანს 300-400000 ეს მე შედეგი და სერიოზული შედეგი კიბატონ შეგვიძლია უფრო მეტად და უფრო არც ეს სამსახურში არ არის იდეალურად საქმე და ბუნებაში ვერ იქნება იდეალურად საქმე და რუსულ და
ჩარჩოულია ერთი ასოცნობია, ასოცნობიანი სასტუმრო, ერთი უცნობიანი და ერთი უცნობიანი შეთანხმებული და ხელმოწერილი. ეს უკვე ნიშნავს მოლოდინს, ეკონომიკურ მოლოდინს არ მაღას. ეს ამჯობრებული უცნობიანს კი არ ნიშნავს ბაღაში. ეს ნიშნავს, რომ ბიზნესმა თუ გადაწყვეტა გერმანია ისინი ნიშნავს შესაბამისად მონოდინ ეკონომიკის განვითარებას. წარმოდგენილი შრომ ცხოვრებას და მინდა რომ რა თქმა უნდა ბორის მოკვე ყოველმერის აპროვაში მოდეს უდებობა და ახლა ყოველთვის გამეხადება თქვენი წარმატება. წარმოდგენილი Thank you.